ქართული ენის, კვირეულს, შაჰინის, სახელობის სკოლა ლიცეუმით შეუერთდა. Სკოლის მოსწავლეებმა ამ დღეს მნიშვნელობაზე ისაუბრეს ღონისძიებაში მეგობრობის სკოლის სხვადასხვა კლასის მოსწავლეებით მონაწილეობდნენ. Დღესვე ქართული ენა ლიტერატურის საერთაშორისო ოლიმპიადაზე მონაწილე 50 მოსწავლე სერტიფიკატებით დააჯილდოვეს. Ღონისძიებას აჭარის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე ათანდილ ბერიძე, განათლების მინისტრი გია თავამაიშვილი და საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატები ესწრებოდნენ. Შაჰინის სკოლა ლიცეუმში გაიმართა 14 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება, სადაც იღებდნენ ჩვენი სკოლის მოსწავლეები მონაწილეობას. Ამასთანავე გაიმართა მერვე საერთაშორისო ქართული ენისა და ლიტერატურის ოლიმპიადაში გამარჯვებულ მოსწავლეთა დაჯილდოება. ქართული სულისკვეთება იგრძნობა, რის რაშიც ვრწმუნდებით თუნდაც დღევანდელი ზეიმის მოწყობით და ასეთი ზეიმები აქ ხშირია და ყოველთვის მაღალ ხარისხოვნად და ყოველთვის პასუხისმგებლობით უდგებიან ამ საქმეს.